Kutaisis Meria Moidzios, tankhebi biudzhetidan rata bavshvebma miigon qvebiti programa. Amis shesakheb ertiani natsionaluri mozdraobis Kutaisis organizatsiis tavjdomarem Khatun Arveladzem briefingze ganatskhada. Rogorc managnishna khalakis mers Iosep Khakhaleishvilis sapilote programis shekhvnis motkhovnit 15 noembers mimarta. Rata tankhebi moeziebinat pirveklaselta qvebistvis. Tumtsa man maleve 21 noembers mokle pasukhi miigo, romlitats ganatslebis saministrostan gadaamisamartes. Როგორც ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარე ხათუნ არველაძე ამბობს, ქუთაისში 2350-მდე პირველკლასელია. სასწავლო დღე 161. დღეში ერთი ბავშვისთვის კი 4 ლარიანი დაფინანსება საპილოტე პროგრამის ფარგლებში საკმარისი იქნებოდა. Მისივე ინფორმაციით, პირველკლასელთა კვების პროგრამა წალენჯიხის მერიას აქვს შემუშავებული. Სწორედ ამის საფუძველზე მოითხოვა ხათუნ არველაძემ ქუთაისის სკოლის მოსწავლეებსაც ესარგებლათ მსგავსი ბენეფიტებით. Საქართველოს ეროვნული სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ დაიდო კვლევის შედეგები, რომელიც მხარდაჭერილი იყო გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ და ამ შედეგების, სავალალო შედეგების შესაბამისად გამოიკვეთა, რომ მოსწავლეთა 35% სკოლებში სასწავლო პროცესის დროს განიცდის სრულ შიმშილს, ხოლო რაც შეეხება 65%-ს დანარჩენს ისინი ნაწილობრივ შიმშილობენ. Ეს არის ის განცხადება, რომ თუ ჩვენ მივმართეთ ქალაქის მერს და ვთხოვეთ, რათა განეხორციელებია და შესაბამისი თანხები მოეძიებია ადგილობრივ ბიუჯეტში მოსწავლეთა კვების პირველკლასელთა პირველკლასელებზე ქონდა ეს თემა ჯერჯერობით შეტანილი, მოსწავლეებს მიეღოთ საკვები სწავლის პროცესში. Თუმცა სულ მალე მივიღეთ ძალიან მოკლე, თანამოგზე პასუხი, მოკლე ძალიან და დაუსაბუთებელი პასუხი და ქალაქის მერმა გადაგვიმისამართა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, რადგან თურმე მას შეეხება სამართლებრივი რეგულაციის კუთხით აღნიშნული საკითხის მოწესრიგება. Მე მინდა ქალაქის მერს ვუთხრა, რომ ნამდვილად არ გვეშლება კანონი, არ გვეშლება ეს თუ რომელ უწყებას რა კომპეტენცია გააჩნია რეგულაციისა და ვერცერთ ნორმას ვერ მიგვითითებს საკანონმდებლო ბაზაში, რომლითაც მას აკრძალული აქვს აღნიშნული ღონისძიების განხორციელება.